გესალმებით, მე გახლავართ ვარ ნიკა მოფინანძე, ჩაისუბნის ნომერ მეორე საჯარო სკოლის მეხუთე კლასის მოსწავლე. ხლა ჩავატარებთ ექსპერიმენტს ვულკანის ამოფრქვევა, რომელიც მე თვითონ შევქმენი ვულკანის მოდელი. ამისთვის გვჭირდება შემდეგი ხსნარები: სოდა, სარეცხის საშუალება და ვაშლის ძმარი, რომელიც შიტ ურევთ წითელ სახებავს, რათა ლავას ფერში დაემსგავსოს. ჩვენი ექსპერიმენტი დასასრულს მიუახლოვ და სწორედ დაინახე თუ როგორ ამოიფრქვა ვულკანი მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.